დიდი მადლობა, რომ საერთოდ ესეთი ობიექტურები ხართ და ხვდებით ყველაფერს. აი, დიდი მადლობა თქვენ, ქალბატონო მთეია. მე კიდევ ბოდიშს ვიხდი, რომ რაღაცნაირად გამოვედი. მამოგლეჯილ კადრებს პროპაგანდა ძალიან კარგად იყენებს და მოდი ვნახოთ სინამდვილეში რის გამო მოუხადა გენერალმა ყურაშუნა წულუკიანს მადლობა და უფრო ვრცელ ვიდეოს Facebook არხზე დავდებ და დასკვნები თავად გააკეთე. არის მეთაურები, რომლებიც მის პირად მაგალითს სამწუხაროდ ვერ აიღებენ. იძახიან და ღმერთმა დაგვიფარა ამის გამო. იძახიან მეთაურები არიან, რომლებიც იძახიან მომყევით. იდეალური შეწყმარი, რომელიც ორივე აკავშირებს მეთაურს. მიხეილ სააკაშვილს, როგორც ჩვენი ქვეყნის მაშინდელ უმაღლეს მთავარსარდალს, როგორ დაახასიათებთ? ეს იყო უმაღლესი მთავარსარდალი წადით თუ უმაღლესი მთავარსარდალი მომყევით? მომყევით. იმიტომ რომ იყო დირზინში ჩამოსული. მტერი მიყვა მაგას. კარგი, ეხლა დიდი მადლობა, რომ საერთოდ ესეთი ობიექტურები ხართ და ხვდებით ყველაფერს. აი, დიდი მადლობა თქვენ, ქალბატონო მთეია. მე კიდევ ბოდიშს ვიხდი, რომ რაღაცნაირად გამოვედი და ბატონ სოზათან და სო ყველასთან ხო მიმიხვდით. ჩვენ კი ხვდებით და ვიცით, მაგრამ საზოგადოება უნდა მიხვდეს და ეს თქვენთვისაც სასარგებლო იქნება, მე ასე ვფიქრობ.